კანონის გამტაცება თუშველის უნდა გამკაცდეს. სხვამდე. გამხრე უნდა გამკაცდეს, როგორ უნდა ისჯებოდნენ ასეთი ადამიანები? ვერ გეტყვით. მაგრამ კაცრი უნდა იყოს, იმიტომ რომ პედოფილია განუკურნებელია. ის რომ გამოვა შემდეგ კიდე გააგდებს ჩაიდენს ამ საქმეს. უნდა გამკაცდეს, აბარა. დედა უნდა უტიროთ. მაგას რა კითხვა უნდა შემოგევლე, უნდა გამკაცდეს. აბა ბავშვები ხო ცოდონი არიან, არა? კი, უნდა გამკაცდეს. როგორ უნდა გამკაცდეს, რა მხრივ, როგორი სასჯელი უნდა იყოს? და ვიცი ახლა მე მაგისი ვერ გადავწყვეტავ, მაგრამ როგორი სიგარეთ არც უნდა დადიოდნე ჩემი აზრით. რა თქმა უნდა უნდა გამკაცდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ლაპარაკი რაღა ორი აზრი არ არის. როგორ უნდა გამკაცდეს და რამდენად ხშირად გესმით ბავშვებს ზალადობის ფაქტები? ხშირად მესმის, მაგრამ ახლა არ ვიცი. რა თქმა უნდა, ახლა კანონი და მიიღონ და გამკაცდეს, აბა ხალხის აზრიც ეგ არის, მე ეგრე მგონია. ჩემი აზრი ეგ არის, მაგრამ რავი, აი 10 წელზე ნაკლები არ უნდა ქონდეთ, 15 წელზე ნაკლები. არ უნდა ქონდეთ, იგივე კაცის კულასთან არის ისა, განტოლებული. როგორ გითხრათ, ჩემი აზრით, ლინჩიზეს თუნდა დაისაჯოს მაგის გამკეთებელი, ჩემი აზრით და დანიშნე უკვე მთავრობაზე დამკეთებელი.